ძელებთრად თავისუფლების სტილის საუბრებს ვაგრძელებთ გურამ იმნაძესთან ერთად და ვაგრძელებთ თემას. გურამ იმნაძე გახლავთ სოციალური სამართლიანობის ცენტრის მართსაჯულების პროგრამის დირექტორი. დილამშვიდობის ბატონო გურამ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენ ვაგრძელებთ თემას სოციალური სამართლიანობის ცენტრმა გამოაქვეყნა ანალიზი, სამართლებრივი ანალიზი 5-6 ივლისის საქმეების მიმდინარეობისა. პირველადი ანალიზი ვგზავნებთ, ანუ მიყვებით ცხადია პროცესს, რომელიც ჯერ არ დასრულებულა. დავიწყოთ იმით, თუ რა არის ის თავარი აქცენტები, თავარი მიგნებები თქვენი ამ ეტაპზე, რაღაცა შეიძლება ბევრისთვის და ყველასთვის იდოს ხელის გულზე და რაღაცები თქვათ გამოვლინდა უფრო მეტად ამ თქვენს კვლევაში. მოგესალმებით, მივესალმები მსმენელს და დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიდი მადლობა აი ამ თემით დაინტერესებისთვის. პრინციპში ორი თვე გავიდა უკვე ამ ძალიან სამწუხარო ტრაგიკული მოვლენებიდან და ჩვენი ანალიზის მიზანიც სწორედ ეს იყო, ორი თვის თავზე შეგვეფასებინა საერთოდ როგორ მიმდინარეობს პროცესები, მათ შორის გამოძიება და რასთან მქონდა საქმე რეალურად. ჩვენი ანალიზის მიზანი და ამბიცია არ ყოფილა ის, რომ ამ ორ თვეში უკვე სრულყოფილად შევაფასოთ მათ შორის გამოძიებაც, იმიტომ რომ გვესმის, რომ მსგავსი მასშტაბური ტიპის მოქმედებებს და ინციდენტებს ჭირდება სერიოზული გამოძიება, ჭირდება არაერთი ასეულობით შეიძლება საპროცესო საგამოძიებო ღონისძიება და ამიტომ რაღაცა შემაჯამებელი საბოლოო დასკვნების გამოტანა გამოძიების ეფექტიანობაზე ან სამართლიანობაზე შეიძლება ნაადრევიც იყოს. თუმცა უკვე ეს ორი თვე საკმარისი არის რაღაც ტენდენციების შესამჩნევად, რამდენად ეფექტიანად ცდილობს სახელმწიფო რეაგირებას აი ამ მოვლენებზე, რამდენად არსებობს და ჩანს პოლიტიკური ნება, რომ სრულყოფილად იყოს გამოძიებული ის, რაც მოხდა. თუმცა სანამ გამოძიებაზე გადავალთ, პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანი არის უშუალოდ მოვლენის შეფასება და ძალიან ხშირად უშვებენ ხოლმე განზრახ ან უნებლიეთ შეცდომას ჩვენი პოლიტიკოსები და საჯარო პირები, როდესაც ამბობენ, რომ აი 5 ივლისს ან ზოგადად მსგავს შემთხვევებში ორივე ჯგუფის ინტერესები უნდა იყოს თანაბრად დაცული. და თითქოს გამოდის, რომ ორი თანაბარი მოქმედების და ორი თანაბარი უფლების დაცვაზე არის საუბარი და ამ შემთხვევაში რაღაცნაირად ჰორიზონტალური უნდა იყოს ეს უფლებების დაცვის საკითხი, ხომ? ამ ორი განსხვავებული ჯგუფისა და განსხვავებული ინტერესების შორის. ჩვენი ანალიზის ერთ-ერთი მთავარი მიზანი სწორედ ეს იყო, რომ შეგვეფასებინა რამდენად ჯდება საერთოდ კანონის ფარგლებში ის გამოხატვა, ის ფორმები და ის მოქმედებები, რასაც ეგზოტიკული კონტრაქციის მონაწილეები, მათი ორგანიზატორები ცდილობდნენ 5-6 ივლისს მანამდეც. და პრინციპში ცხადი არის, რომ კონტრდემონსტრაციის სტატუსის მინიჭებაც კი ამ ჯგუფების მიმართ არ არის სწორი სამართლებრივად, იმიტომ რომ აქ დემონსტრაციასთან კონტრდემონსტრაციის თავი მახასიათებელი ის არის, რომ აქციის, ვთქვათ, რაღაცა კონკრეტული აქციის თუ შეკრების წინააღმდეგ იკრიბება გარკვეული ჯგუფი, რომელსაც ასევე მშვიდობიანი გამოხატვის სურვილი აქვს, მიზანი აქვს და მშვიდობიანად სურს, რომ რაღაც კონკრეტული ჯგუფის თუ რაღაც მოვლენა გააპროტესტოს, ხომ? და არა დაესხას თავს არის როლოს ქვები და დიახ, და ამ ჯგუფების, ამ ულტრა კონსერვატორული ძალადობრივი ჯგუფების მიზანი იმ თავითვე იყო უბრალოდ ღირსების მარშის ჩაშლა. არავითარი მშვიდობიანი გამოხატვასთან ჩვენ საქმე არ გვქონია ამ დღეებში. ისინი პირიქით, არა თუ იმ დღეს გადაიზარდა რაღაც მოულოდნელად და სპონტანურად მათი შეკრება ძალადობრივ მოქმედებებში, იმ თავითვე ანონსებდნენ ეს ჯგუფები და საბამისაუბრა იგივე ზურა მახარაძეზე და სხვა ორგანიზატორები იმ თავითვე ანონსებდნენ ძალადობას და იმ თავითვე მოუწოდებდნენ, რომ არა თუ ვთქვათ გარიდებოდნენ ძალადობას და თუ ძალადობა მოხდება არავითარ შემთხვევაში არ გაემიჯნოთ ამ ძალადობას, ხომ? აი ასეთ შემთხვევაში უკვე შეუძლებელია ჩვენ ვისაუბროთ მშვიდობიან შეკრებაზე, რაღაც კონდემონსტრანტების უფლებაზე და იმაზე, რომ ორივე ჯგუფს უნდა შეეძლოთ ესეთი მსგავსი გამოხატვის უფლებით სარგებლობა, ხომ? ეს აბსურდი არის. და მეორე ამბავი, რაც ამ კვლევისთვის ასევე ამ კვლევის მიზანი იყო, საერთოდ რამდენად ეფექტიანად ცდილობს და როგორ ცდილობს სახელმწიფო გაუმკლავდეს მსგავსი ტიპის პრობლემას. საუბარი არის ჰომოფობიაზე, აგრესიაზე კონკრეტული ჯგუფების მიმართ,
რაც ნასაზრდოები არის პოპულისტური თუ სხვა იდეოლოგიური ჩარჩოებით, ხომ? სამწუხაროდ აქაც გამოჩნდა, რომ სახელმწიფოს პოლიტიკა უკიდურ ესად არაეფექტიანია. არ აქვს სახელმწიფოს რეალურად სხვა მექანიზმები, სხვა მოდულით არ უყურებს ამ პრობლემას და მხოლოდ და მხოლოდ აი კონკრეტულად როდესაც ფაქტის წინაშე დგება სახელმწიფო, მაშინ ცდილობს რომ პოლიციის კორდონებით დაამყაროს წესრიგი ქვეყანაში და დაიცვას საზოგადოებრივი უსაფრთხოება, მაგრამ 5-6 ივლისის მოვლენები იმითაც იყო კიდევ უფრო გამორჩეული, რომ ამ შემთხვევაში პოლიციაც კი არათუ უძლურია აღმოჩნდა, უბრალოდ არ მოქმედებდა პოლიცია და იქ ჩანს იპოთება, რომ არათუ ვერ გათვალა სამართალდამცავი უწყების ხელმძღვანელობამ ის რისკები, რაც შეიძლება ამ დღეებში განვითარებულიყო, უბრალოდ არ მიიღეს მათ საჭირო ზომები, არ გაატარეს მათ საჭირო ზომები, რაც დაიცავდა ბაზისურ საზოგადოებრივ წესრიგს ქვეყანაში. ამის შემდეგ ცხადია, პრობლემა იყო ის, რომ თვითონ პარლამენტმაც არ გამოიყენა ის მექანიზმები, რაც უნდა გამოიყენებინა, იგივე მინისტრის დაბარება და ჩვენ ვნახეთ, რომ მინისტრი უნდა მისულიყო პარლამენტში, მაგრამ ჩაიშალა მისი მოსმენა საკანონმდებლო ორგანოში. პარლამენტმაც უმრავლესობამ, საპარლამენტო უმრავლესობამ უარი თქვა ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ, რომ გამოიყენებინა მისი კონსტიტუციური უფლებები და პრინციპში შეესრულებინა კონსტიტუციური მოვალეობები და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლების მიმართ დაესვა ის კითხვები, რაც პრინციპში მთელი საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო კითხვებია. მაგალითად, რატომ ვერ დააზღვია მინისტრმა ამ დღეებში ძალადობა? შეიძლება თუ არა მინისტრს წინასწარ გაეთვალა მსგავსი სცენარები, ან რატომ არ მიიღო რაღაც ზომები მანამდე კონკრეტული ჯგუფების ლიდერების მიმართ, რაც შეიძლება რაც მნიშვნელოვნად შეამცირებს და ძალადობის რისკებს, ხომ? მსგავსი კითხვები არ დასმულა პარლამენტში. ჩვენ პირიქით მოვისმინეთ საკანონმდებლო ორგანოდან პირიქით მოსაზრებები, რომ რაღაც შეთქმულების თეორიაში შეთქმულებებთან გვაქვს საქმე, რომ პირიქით რაღაცა მართული ორგანიზებული პროცესი არის და ისე პოლიტიკურ ჭრილში გადავიდა ეს საკითხი და მთლიანად უგულებელყოფილიყო ეს ადამიანის უფლებების საკითხი, საზოგადოებრივი წესრიგის საკითხი და ხო, სამწუხაროდ საბოლოო ჯამში პოლიტიკურმა ჯგუფებმა არ თქვა უარი, რომ ამ საკითხებით მიიღოთ პოლიტიკური ბენეფიტები არც ერთმა სამწუხაროდ. ხო, პოლიტიზაცია ნებისმიერი საკითხის, რომელიც ეხება როცა საქმე გვაქვს დანაშაულის ჩადენასთან, კანონის დარღვევასთან, პოლიტიზება დამაზიანებელია ნებისმიერ შემთხვევაში ნამდვილად და სამწუხაროდ ხო ეს საკითხი რაღაცნაირად ჩაჯდა მათ შორის და ახლა ვერ გავავრცობთ ამ თემას, ცხადია სხვა კუთხე არის ახლა ჩვენი საუბრის თემა. სამწუხაროდ ჩაჯდა წინასარჩევნო, ამ საარჩევნო დღის წესრიგის ნაწილი გახდა და ჰგავს იმას, რომ რაღაც ამის მიხედვით არის რაღაც გადაწყვეტილებები მიღებული, რაღაც შეფასებები კეთდება და დამაზიანებელი არის მთლიანად ქვეყნისთვის ასეთი რამის კეთება ნებისმიერ შემთხვევაში. რა ტიპის დანაშაულსაც უნდა ეხებოდეს ეს, არ აქვს მნიშვნელობა. მსმენელი ყავს ხაზზე, მოგესალმებით, დილამშვიდობის ეთერში. გამარჯობა, მოგესალმებით ხელს უბრალოდ მსმენელებსაც. რა მაინტერესებს ქალბატონი, ნაიხო გასაგებია, ყოველი ქმედება იწევს უკუკრედებას. კი ბატონო, ორგანიზაცია გაუწიეს აქ კონტრაქციას, მაგრამ იმ აქციასაც ხო თავისი ორგანიზატორი ხომ და ეს მარტო ხო საქართველოში არ წარმოშობილა და არის სადღაცაც იმართება რომელღაცა და ეს კმარა ვიყო სიკწვილი. ანალოგიური ორგანიზაციებიც ხომ არსებობს სოფიოს ბევრ ქვეყნებში, ისადაც თავის დონეზე არ დგას სახელმწიფო და ქვეყნის ინტერესების დაცვა ხო და იქ გარეშე ძალები ერევიან. ახლა თქვენი სტუმარ რო ბრძანება, ესეც ხო ვიღაცის ინტერესების დამცველი და აი რატო არ ხდება ამ ინტერესთა თანხმედრა და ქვეყნის საკითხი ხო ქვეყნისაც ნამდვილად და მე ვიღაცის ხდება. თქვენ ბრძანეთ ქვეყნის საკითხილ დღეო, რა როგორ წარმოგიდგენთ ეროვნული ინტერესები? აი მაგალითად რო ჩაერიეთ, მაგალითად ეგეთ დემოკრატია დაამკვიდრეს, რომ ერთმა პრეზიდენტმა მეორეს გადაბრა, მეორე მეორეს და ქვეყანა არია სადაც აი დაიწყოთ ეგეთ კოსოვოდან არ გვინდა იუგოსლავიიდან და თუნდაც ბილ კლინტონიდან და მოყოლებული ეგერე ჩვენი ბაიდენის ჩარაგი და მეორე და მოძებული რომ გამოიქცეთ და დათო ის ესე რა. აი ესეთი ჩარება რატო ხდება ქვეყნის შიგნით და აი რატო არ შეიძლება მოკეთა მე ბუზი თუ მაგება ეს აბეზარი ბაცილას გადამთადი მოვიშორო და ისე ვთქვათ მარტო ბუზი ვინარეს. აი ხალხი რომ დავარხა ბუზები ხდება რომ ეს შეულება გადმოვარ მეტი რა არის და ალბათ ეს ყველაფერი ემსახურა აგესაც ხელფასი მიიღონ დაფინანსება შეიქმნა და შექმნა მეტად გარეშე ჩაგენ პატრონისა და იმიჯი პატრონობისა რომ რაღაცას ვაკეთებ. დიდი მადლობა ზარისთვის, გაზიარებისთვის. გასაგებია აქაც
გაიგივებასთან, რაზეც ლაპარაკობდით. გონდა საქმე ამ შემთხვევაში მოქალაქის მხრიდან. დიდი მადლობა მსმენელს ამ საკითხისთვის. ამ კითხვის წამჭრისთვის. ხო, ეს ინტერესებს. ბევრის ინტერესებს ნამდვილად იცავს ბატონი გურამი და მისი ორგანიზაცია გისმენთ. ხო, ეს საკითხის ესე დასმა რაღაც ფორმით სწორი არის. გასაგებია და მოსახლეობამ უნდა იცოდეს, თქვათ, როდესაც საჯარო პირი თუ როდესაც თქვათ იგივე რაღაცა აქციის ორგანიზატორი გამოდის, რა ინტერესი აქვს მას? ეს ლეგიტიმური კითხვაა, სწორი კითხვაა, თუმცა ძალიან დიდი არის შანსი აქ არასწორი პასუხების გაცემის და თითქოს თუ კი ადამიანი საუბრობს ადამიანის უფლებებზე, თქვათ, თუნდაც კონკრეტული ჯგუფების ინტერესების დაცვაზე, იქ უკვე ავტომატურად ჩნდება რაღაც კითხვები, რომ ის თითქოს გარეშე ძალების ან ვიღაცა კონკრეტული პირის შეიძლება იყოს სოროსი თუ არ ვიცი, ვიღაც კონკრეტული ფიგურები, რაც ხშირად ისმის ხოლმე, ხო? მათ ინტერესებს აჟღერებენ. სინამდვილეში ამ ქვეყანაში თუ კი გვაქვს ჩვენ დემოკრატია და თუ კი ჩვენ ვიაზრებთ იმას და ვიზიარებთ იმ იდეას, რომ ამ ქვეყანაში ადამიანების უფლებები უნდა იყოს დაცული და კანონის წინაშე ყველა უნდა იყოს თანასწორი, პრინციპში უკვე ეს თავისთავად გასცემს პასუხს ამ კითხვას, ვის ინტერესებს. ვიზიარებთ, რომ ყველა თანასწორი უნდა იყოს კი? რა თქმა უნდა, ყველაფერი ლაგდება. თუ კი ჩვენი ორგანიზაცია მათ შორის თუ კი ნახავთ, რომ თუნდაც მეორე მხარეს ამ შემთხვევაში იმ ულტრაკონსერვატორული ძალადობრივი ჯგუფების ინტერესები ილახება უკანონოდ და სახელმწიფო მათ ექცევა უთანასწოროდ, ხომ? ცხადია, ჩვენ ამაზეც არ გავჩუმდებით და მათ ინტერესებსაც დავიცავთ, თუ კი მათი სურვილი იქნება ეს და არ გავჩერდებით აქ, მაგრამ ანუ ჩვენი რაღაცა პრინციპები არ არის სელექციური და შერჩევითი. როდესაც ჩვენ ადამიანის უფლებებზე საუბრობთ, გვინდა რომ უბრალოდ კანონის წინაშე ყველა იყოს თანასწორი და ნებისმიერ ადამიან შეეძლო სამ ქვეყანაში ღირსეულად თანასწორად ცხოვრება და არც ერთი ჯგუფი არ გზნობდეს თავს რაღაცნაირად მეორე ხარისხოვან მოქალაქედ. ეს 5 ივლისის მოვლენებმა და შემდგომმა პოლიტიკურმა განცხადებებმა სამწუხაროდ ზუსტად ეგ გვაჩვენა, რომ არც საზოგადოება არ არის ბოლომდე იმ აზრის გასაზიარებლად და მისაღებად, რომ ამ ქვეყანაში ყველა უნდა იყოს თანასწორი და კიდევ უფრო სამწუხარო ის არის, რომ ჩვენ შემაშფოთებელი განცხადებები მოვისმინეთ ხელისუფლებო ლიდერებისგან, რომ თითქოს თუ კი 95% ამ ქვეყნის რაღაცას ფიქრობს, დანარჩენი 5%-ის აზრი ამ შემთხვევაში რელევანტურობას და მნიშვნელობას კარგავს. ჯერ ერთი საერთოდ საიდან და ვინ დათვალა ეს 95% როგორ ფიქრობს და რას ფიქრობს და რატომ დავასკვენით, რომ 95% იზიარებს? ხო, ანუ მე არ მჯერა იმის და კატეგორიულად არ ვეთანხმები იმას, რომ ქვეყნის მოსახლეობის 95% იზიარებს და მოსწონს ის, რაც მოხდა 5-6 ივლისს. არავითარ შემთხვევაში არ ვეთანხმები ამას და ბევრად უკეთესი წარმოდგენა მაქვს ჩვენ საზოგადოებაზე. და მეორეც, ასეც რომ იყოს მართლა, ზუსტად ამ შემთხვევაში არის აუცილებელი ამ დემოკრატიული და ადამიანის უფლებების პრინციპების და სახელმწიფო ინსტიტუტების ამოქმედება, რომ ის 5% არ დაიჩაგროს 95%-ის წინაშე და მათი კონსტიტუციური უფლებები და ელემენტარული კეთილდღეობის საკითხი არ დადგეს კითხვის ნიშნის ქვეშ. ხო, მსმენელი ზარს ეხმიანება კომენტარია ერთი, სადაც LGBT აქტივისტს უწოდებენ შეერთებული შტატების ელჩს, სანამ საელჩოსთან აქციები არ იქნება და არ მოვითხოვთ გაძევებას მისას და ამერიკას არ აუკრძალოთ შიდა საქმეებში ჩარევას, იქამდე არაფერს აზრი არ აქვს. ესენი ყველა ჩვენ ალბათ ამ წუთას რადგან ახალ წერს, საცეცები არიან, თავრობები კი თოჯინების თეატრი. ო, ზარი გვაქვს კიდევ ერთი. მაყურებელი წერს ისევ სამწუხაროდ, ჩვენ სახელმწიფოს 30 წელია სიმსივნე აქვს და კვდება ერი სახელმწიფო და მის ადგილზე ქმნიან ბიომასას, რომელიც მორჩილი იქნება გლობალისტების. რა უცნაურია, რომ ეს დასკვნები გამოაქვს რაღაც მორჩილებისკენან რაღაცებთან, პირველ რიგში უსამართლობასთან და უკანონობასთან შეგუების განცდა და უფლო კერ შთაბეჭდილება დარჩა. ზარი გვაქვს დილამშვიდობის, გისმენთ. გამარჯობა, ხალხო. გამარჯობა, გისმენთ. ეხლა მე რა მაინტერესებს? ეს ახალხო დამსველი ამ LGBT-ს იმაზე რომ მოხდა ეს ამბავი, მაშინ ატყდა მაგისი დაცვა ამ მოძალადეებიო და ამას რო უწოდებს და სხვა რაღაცები რო ხდება და ირღვევა 1000 ისენი, იმაზე რატო არაფერს არ იმაშობა? ასე ფიქრავთ? რა ქვია, ხო? ეხლა მე რა მაინტერესებს? ეს ყველაფერი უბედურება. ეხლა გინდა გეწყინოთ, გინდა არა, მოდი სოროსიდან და იმათი დაფინანსებიდან. იმათ ხელშია ეს ქვეყანა, იმ სოროსის ხელშია, რომელმაც უკვე აი გახსნა ქვეყანა, გაიხსნა. ჯერის წინამძღოლობა იმისი დაფინანსებულია და იმისი მოყვანილია და ეხლა კიდე 1000 რამე ეს LGBT ეს ისენი, ვინ აფინანსებს ამას? ისევ ეს სოროსი. სხვა ვინა? თავისმა ქვეყანამ, უნგრეთმა გააგდო ეგ პიროვნება, გააგდო, გააძევა და ჩვენთან აქ მეფობს.
მაგისი სტრუქტურები, მაგისი დაფინანსებები და მიდის ხალხის გარყუნა, ერის გარყუნა. LGBT რა, როგორ აბარაკობთ მაგ LGBT-ს და როგორ იცავთ მაგ LGBT-ს? ვინ არიან ეგენი? ეგენი არიან საზიზღრები. ნახვამდის. ნახვამდის. მადლობა ზარისთვის, ნებისმიერ შემთხვევაში რომ გვისმენთ 2988327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. 2988327. მე მგონია რომ რამდენიმე წუთი გრჩება. 6-7 წუთი დასრულებამდე. მინდა მიუბრუნდე ასევე ანალიზსაც, მაგრამ მე მგონია რომ კლავ და კლავ გასამარტებელი არ მიუხედავად იმისა რომ ამ საუბარშიც ამ ეთერშიც სახალხო დამცველს რაც შეეხება არ ვიცი რატო დაასკვნა ასე ობიექტურად ვამბობ პრაქტიკულად ყველა სახის დარღვევას უფლებრივს თუ სამართლებრივ სისხლის სამართლებრივს ეხმაურება ეს ინსტიტუტი და ყველაზე შეიძლება კითხვები ნებისმიერ შემთხვევაში იყოს, მაგრამ ყველაზე ნაკლები კითხვა ამ უწყების დამოუკიდებლობასთან შეიძლება იყოს, მაგრამ ეს თქვენი შეფასება არის, მადლობა ზარისთვის. გასამარტებელია კიდევ და კიდევ რაზე ვლაპარაკობთ. ხო, პირველ რიგში სახალხო დამცველს დავამატებ მეც, რომ მართლა ამ ქვეყანაში თუ კი რომელიმე ინსტიტუცია არ ექვემდებარება ამ პოლიტიკურ კონიუნქტურას და გაბედულად ცდილობს რომ იყოს პრინციპული, ეს უწყებაა და ომბუდსმენის გუშინდელი განცხადებაც ამის დადასტურება არის, არ იყოს მარტივი პოზიცია, რაც დააფიქსირა გუშინ სახალხო დამცველმა, ამას სჭირდებოდა გამბედაობა. და ამისთვის ნამდვილად იმსახურებს ის მადლობას და მხარდაჭერას. რაც შეეხება თვითონ საკითხს, აქ კიდევ ერთხელ უნდა ვთქვათ, რა, აქ არავის რაიმე გარე ინტერესებზე ან პროპაგანდაზე ვიღაცის არ არის საუბარი. საუბარი არის უბრალოდ იმაზე, რომ ადამიანები არიჩაგრებოდნენ ამ ქვეყანაში. ვიღაცა შეიძლება გონია, რომ არც არავინ არიჩაგრება და ყველაფერი კარგად არის, მაგრამ თუნდაც უკვე ის ფაქტი, რომ აი 5 ივლისს ათეულობით თუ ასეულობით ადამიანი დაირაზმა თუნდაც რამდენიმე ათეული აქტივისტის საცემა და მათზე ფიზიკური შეურაცხყოფის მისაყენებლად, ხომ? ეს უკვე რაღაცას ნიშნავს და ეს უკვე თვითონ ამ ადამიანებისვე აზრს ეწინააღმდეგება, რომ თითქოს არავინ არიჩაგრება ამ ქვეყანაში. ცხადია, ამის მიღმა ძალიან ბევრი პრობლემა არის ქვეყანაში, რაც მხოლოდ LGBT ჯგუფებს არ ეხება, მაგრამ თუ კი ჩვენ დაუშვებთ ერთი ჯგუფის ჩაგვრას ამ ქვეყანაში, ხომ? შეუძლებელია ჩვენ დავარქვათ ჩვენს თავებს და საზოგადოებას, სამართლიანი დემოკრატიული საზოგადოება და შეუძლებელია შემდეგ ეს ჩაგვრა გავრცელდეს, კი არა, შენარჩუნდეს მხოლოდ ამ ერთ ჯგუფს. თუნდაც ამ ლოგიკის გამო უნდა ესმოდეთ ჩვენს მოქალაქეებს, ამ ქვეყნის მოსახლეობას, რომ არ შეიძლება მივიღოთ სწორად და კანონზომიერად რომელიმე ნებისმიერი ჯგუფის ჩაგრულ მდგომარეობაში ყოფნა. არ შეიძლება ეს, იმიტომ რომ ასეთ ჩაგრულ და უთანასწორო მდგომარეობას ახასიათებს გაფართოვების, გავრცელების ტენდენცია და დღეს თუ არა ერთი მაგალითია და სწორედ ეს არის გასაკვირი, რომ მაინც რაღაც უშლით ადამიანებს ხელს ასე აღქმის აღქმაში პროცესების ძალადობის ნებისმიერი შემთხვევის უკანონობის შემთხვევის, რომ ეს მასაც შეეხება. რა თქმა უნდა და აქ არ არის, თუნდაც დღეს როდესაც ჩვენ ჩაგვრაზე საუბრობთ, ხომ, ამას თუ მივიღებთ, ხო, ამ ჩაგვრას ხვალ შეიძლება იგივე ადამიანი, იგივე ქალების ჩაგვრა მივიღოთ, რომ ჯერ ერთი ამ ქვეყანაში დღემდე არ არის სამწუხაროდ ქალების უფლებების სათანადოდ დაცული, ბავშვების უფლებების დარღვევები გახდეს ასევე კანონზომიერი, ხომ? აქ საზღვარი აღარ იქნება რა და შემდეგ უკვე საბოლოო ჯამში მივიღებთ მდგომარეობას, როდესაც უბრალოდ ძალაუფლებაში, პოლიტიკურ ხელისუფლებაში მყოფ ადამიანს თუ ადამიანთა ჯგუფს შეუძლია სხვა ნებისმიერ ჯგუფზე თუ მთლიანად მოსახლეობაზე გაავრცელოს მისი ლოგიკა და მისი შეხედულებები, როგორი უნდა იყოს, როგორი უნდა იყოს მოწყობილი საზოგადოება. და კონკრეტულ მოცემულობაში სუსტ პოზიციაში მყოფი იყოს და ჩაგრული რაღაცა ეს დაკანონდეს და ძლიერ პოზიციაში მყოფი იყოს გამარჯვებული, რაც განუწყვეტელი ძალადობაა. და მინდა დავუბრუნდეთ ანალიზს ისევ, არის კიდევ გრძელდება ეს იმ ტიპის კომენტარები, აღარ წავიკითხავ. რა არის ის, რასაც პირველ ყოვლისა მოელის თქვენ სახელმწიფოსგან? გულწრფელად რომ თქვა, ჩვენ თავიდანვე არ გქონია მოლოდინი, რომ ეს მოვლენები იქნებოდა გამოძიებული ადეკვატურად და სრულყოფილად. ისევე გამოცდილების გათვალისწინებით, რაც წარსულ წლებში გქონდა, ერთი რომ მსგავსი ინციდენტები არ ყოფილა გამოძიებული, იგივე 2013 წლის 17 მაისის მოვლენები არ ყოფილა ეფექტურად გამოძიებული და მეორე, კონკრეტულად ამ ჯგუფებთან მიმართებით სახელმწიფოს ხელისუფლებას აქვს არაერთგვაროვანი დამოკიდებულება და წარსულში ყოფილა შემთხვევები
ამ ჯგუფების პირდაპირ ინსტრუმენტალიზების პოლიტიკური მიზნებით. აი ქართული ოცნების ხელისუფლებაზეა საუბარი, რადგანაც ხელისუფლება მათ მიმართ მათ წინააღმდეგ მიმდინარე აქციების დროს რაღაცნაირად დაორგანიზებდა ხოლმე ამ ხარს უჭერდა ირიბად თუ პირდაპირ ამ ჯგუფების გამოსვლებს, მათ კონტრაქციებს და ასე შემდეგ. ამ ჯგუფებსა და ხელისუფლებას შორის გარკვეული სიმბიოზური კავშირი არსებობს, ეს სულ უფრო ნათელი რჩება და აი ამ ფონზე გასაგები არის რომ არ იქნება და არ არსებობს პოლიტიკური ნება გამოძიების და სრულყოფილი მართლმსაჯულების განხორციელების. კიდევ ერთი დეტალი უნდა აღინიშნოს რა. გამოძიების ორი წუთი გვაქვს. კი, გამოძიების და ადამიანის მიმართ სამართლებრივი დევნის სტანდარტს სჭირდება მართლაც ძალიან დიდი მუშაობა და მათ შორის დროც. მაგრამ უშუალოდ კონკრეტულ ფაქტზე რომ გამოძიება დაიწყოს, ამის პირდაპირ ვალდებულება აქვს იმ წუთიერი, ანუ ყისიერი ვალდებულება გააჩნია სამართლმსაჯულო ორგანოებს. როდესაც დღემდე არ არის გამოძიება დაწყებული მშვიდობიანი შეკრების ხელშეშლის ფაქტებზე 5-6 ივლისის მომავლებთან დაკავშირებით, ხომ? ეს უკვე ცალსახად მიუთითებს, რომ უბრალოდ არ ხედავს სახელმწიფო ან ამ დანაშაულს, ან არ არსებობს ნება გამოძიების, იმიტომ რომ თუ კი რაიმე დანაშაულის ნიშანი არსებობდა ესეთი პირდაპირ ხელის გულზე ამ დღეებში, ზუსტად ეს იყო მშვიდობიანი შეკრების ხელშეშლა მოხდა აი ამ ჯგუფების მიერ, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ჩვენ ნახეთ რომ იგივე ის თბილისი პრაიდი იძულებული გახდა რომ გაეუქმებინა შეკრება და მსვლელობა ქალაქში, ხომ? ამ ფაქტზე როდესაც არ მიმდინარეობს გამოძიება უკვე საერთოდ რომელ მოლოდინზე არის საუბარი, ძალიან რთულია იმედის ქონა რომ ადამიანები იქნებიან ადეკვატურად მართლმსაჯულებას დაქვემდებარებულები. პირიქით მე უფრო მეტი უფრო მეტად იმის მოლოდინი მაქვს რომ ის ადამიანებიც კი ვინც ახლა არიან დაკავებულები რამდენიმე თვის შემდეგ დატოვებენ საპატიმროებს. ჩვენთვის რთულია ამაზე საუბარი როგორც უფლებადაცვითი ორგანიზაციის მხრიდან რომ ვისაუბროთ რომ არასაკმარისად მკაცრი იყოს ასჯერი, მაგრამ ეს გვიწევს ისევე როგორც ომბუდსმენს მოუწია გუშინ განცხადების გაკეთება, იმიტომ რომ თუ კი კანონი არ ახსრულდება და თუ კი ძალადობას არ ექნება პასუხი სახელმწიფოს მხრიდან, ამას ეს მიიღებს უფრო მეტად შეუქცევად ხასიათს და ის ძალადობაც უფრო მეტად იქნება მიღებული საზოგადოებაში. და ნუ ხო ამით ისევ და ისევ საზოგადოებრივი წესრიგი დადგება კითხვის ნიშნის ქვეშ, რაც თითოეული მოქალაქის ინტერესი უნდა იყოს ამ ქვეყანაში რეალურად. ხო, ვეღარ გავავრცელთ, მაგრამ ერთი კომენტარია, არ ესეთი სახელი გქვიათ მიმართავ ჩვენს მაყურებელს, არ მაინტერესებს თქვენი წერტ გულწრფელად თუ არ ვიცი ვინმეს მითითებით, უმცირესობის უფლების დაცვა მხოლოდ უმრავლესობის უფლების აყრითა და შეკვეცით არის შესაძლებელიო. არა. და ასე და ასე უმცირესობის უფლებების და უმრავლესობის უფლებების ასე დაპირისპირება არასწორი არის. ამას ჩვენ გვაჩვენებენ პოლიტიკოსები რომ თითქოს ერთი ჯგუფის ინტერესები მეორის ხარჯზე უნდა მოხდეს, ასე ნამდვილად არ არის. საზოგადოება, რომელიც ჩვენ უნდა ავაშენოთ, ყველა მერთად უნდა იყოს ამ ქვეყნის თითოეული მოქალაქის ინტერესებზე დაფუძნებული და მე მჯერა რომ ეს შესაძლებელი არის ნამდვილად. ნამდვილად შესაძლებელი არის კი, თუ კი მომინდომებთ. ძალიან დიდი მადლობა გურამ იმნაძე, სოციალური სამართლიანობის ცენტრს წარმოადგენსის. დიდი